მოგესალმებით, ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. წარმოგიდგენთ მულტიმედიურ პროექტს შენი საქართველო. მოგესალმებით, ჯანმრთელობას გისურვებთ და დღევანდელ გადაცემაში ჩვენ კიდევ ერთ პორტრეტს შემოგთავაზებთ. ამ შემთხვევაში პორტრეტი გულისხმობს ზემო ჩხუტუნეთში, მაჭახელას ხეობაში მცხოვრები გამორჩეული ანსამბლის შესახებ. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული მაჭახელას ბაბუები. არ დამოუწყდება მათთან ურთიერთობა, ის გზა, სანამ ჩვენ მივიდოდით, გახსოვს დათო როგორი რთული იყო, ავედით ხეობაში და წარმოუდგენელი იყო მართლა ის სიხარული, როცა უხუცეს ადამიანებს შევხვდით. უნდა გამოვყოთ სამწუხაროდ 10 გარდაცვლილი ჰუსეინ ქობულაძე, ჰუსეინ ბალიკო ქობულაძე, რომელმაც ძალიან საინტერესო ცხოვრებით იცხოვრა. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მან შეინარჩუნა აჭარის მთიანი ნაწილის სიმღერები და ჩვენ მოგვიყვა გვიმღერა მის მეგობრებთან ერთად. ძალიან საინტერესო ადამიანები გავიცანით მართლაც იქ, შემსრულებლები, რომლებიც ყოფაში ინარჩუნებდნენ აჭარულ ხალხურ სიმღერას. ძალიან კოლორიტული პიროვნებები გახლდათ და მე გამახსენდა, როდესაც ჩვენ მათგან სიმღერებს ვიწერდით, მიშო გახსოვს ხმის რეჟისორი დათიკო ხოსტაშვილი გვახდა და მაშინ დათიკომ უთხრა, რომ ბატონო ვალიკო დაიწყეთ თუ შეიძლება სიმღერა და ჩვენ ჩავიწერთ ამ სიმღერას. და ბატონი ვალიკოს პასუხი ესეთი იყო, რომ როცა მე გადავწყვეტ, მაშინ დავიწყებ სიმღერას, თქვენ ვერ შეგეკითხებით ამასთან დაკავშირებით. მართლაც საინტერესო პორტრეტია, საკმაოდ სახალისოდ, ძალიან ღირებულად, ამავე დროს ძალიან ეთნიკური თვალსაზრისით გამორჩეულად. ძალიან კუთხურად, თბილად, აჭარულად საუბრობენ, თქვენ წინ დიდი სიამოვნება გელით და ყურადღება მიაქციეთ ყველა ფრაზას, რომელიც ფილმშია გამოყენებული და როგორც საუბრობენ ჩვენი რესპონდენტები. ის გადაგვრჩენია ვნახოთ ეს ფილმი და გავიცნოთ ახლოს ეს ადამიანები. ჩვენ კი აქვე დაგემშვიდობებით და გახსოვდეთ, რომ აყევით პირველს მიხეილი ჯავახიშვილი. და დავით ცინცაძესთან ერთად დარჩით პირველს. პირველი სიმღერა ჩვენ ძველებიდან ვუღებთ. ჩვენ აყვავდა 10 ქორეოგრაფი და 10 მასწავლებელი ვინმე. თვითმოქმედი ანსამბლი შევხედით ჩვენ თვითონ. მერე გამოგვაკვდა ორი კაცი, დავჭით 4. ახლა სახელდაგვარი აგერა კაცი, ქობულაძე ხოსე. ნაგეევაძე იაგო, აიელ კახიძე. ფერსელიძე ზაკო. ჩვენ კაცარო ვსწავლები მასწავლებელი. ჩვენი თაგებული. თვითმოქმედი ანსამბლი. და აცხამ გევგონეთ ძველები იმღერებდნენ. უხუცეს და ფოლკლორი ანსამბლი და იმაზე ხმარო მქონდა მივყვებოდით და შევსწავლეთ და დააჩა. ძველია ეს. მაყური დედოფლის სიმღერა. ყანის სიმღერა დიელო ქვია. ვიცი გვასწავლა ისინი არიან. ვინმე არ არის? დათო ვინმე არა. ვინმე არა. მამა ჩემი იყო. კახიძე და ის იყო ყადირი კახიძე. რომ შეგვასწავლა სიმღერები ორი მაგან შეგვასწავლა. ორი კიდო სხვაგან შეგვასწავლა კახიძე იყო ისიც. მაშინ ხომ სასმელი და რამე არ იყო, მაგრამ ჩემები იყო, მამა ჩემი იყო, ბიძაიშვილი იყო, კიდევ ამის მამისი იყო, კიდევ ამ ბიძა იყო, ამისა დაждდებოდნენ და იმღერებდნენ, იგზომ დავждდებოდი, მივყვებოდი და შევსწავლე ხმაც და სიმღერაც. და ასე დიდვანი ხალხი ჩამოდიოდნენ თბილისიდან დიჯეიშვილი ისინი შეიწერებდნენ, წერებდნენ. ასე აქამდე 2012 წლამდე მივახციეთ ჩვენ ამ სიმღერებს. სიმღერას რომელიც გინდა ძველი სიმღერები ვიცით, მაგრამ ჩვენ ძველებმა რომელსაც მეტყვით ვოსაია თუ დიელოა თუ სხვადასხვა სიმღერები ნაინაირი მაყრულია თუ ყანის სიმღერა არის
კიდო ყანაში მიდიოდნენ და მაშებოდა მარგლიდან. ყანისა სიმინდი გასათოხნიო იქნება. გათოხნიდან იქ ნადგავაკეთვე, ნადვებნები. 20-30 კაცი იქნებოდა. ორი პარტია. და ერთი პარტია სიმღერა იქეთ კუთხეში იყო, მეორე ამკენ და დიელოს ეტყობდნენ. დიელო ქვია. ყანის სიმღერას და ეს მაყრულიომა დედოფლის სიმღერას მომბობ. ხალის იყო თოხნიდით გამხნევება. თავში მალე ეხვა. გუდუქცევდნენ, ბოლომდე ბიჭებო, დოლომდე გავთავდა ყანა გალასილი თოხები, გალასილი. ხალიში იყო. ჯო აბაგი თოხებოდა ეს ხალის იმპერი იყო. კაცი თან მაშება შაირება თან თოხნიან. ზოგიერთის გაიჭირება სიმინდი რა თქმა უნდა. ცოტა. კომუნისტების დროში მაშინაც არსებობდა. უფრო ბევრი ვიყავით მაშინ. და ყველა სოფელში გუნდი იყო. მასწავლებლები ყავდა ყველა. რა თქმა უნდა იქიდან ვიღებდით ყველაფერს. კამპანია კოწილზე რაღაცა. მაშინ ხო მე სიაული აიყო და რამე. ღვინო არ იყო და ათვლა. მარტო ცეკვოდა სიმღერა იყო. არა, ანსამბლები იყო აქანე. აქედან წიმიკმანდა კაცი, ნათესავი არ იყო, რამე არ იყო. წიგეკმანოდა მაკრულა გათქმევიო. ამას უნდა უთხრა 10 კაცი, ორი პარტია. ვეტყოდი. გინახავ მეტყოდა. ეს შენ დაბადებული ყავს ეს კაცი გვარი სალვარიზე? ყავსო. მალაყმაძე ყავს დაბადებული, მე მარგებს აი კაცი სიმღერაში. ხოდა ესე დაბადებული, ასე ავათაებდი და ო პარტიას მაწყობდი და აქედან ავდგებოდი, წევდოდი სხვა იმაში, სოფელში. იქ ვებრალოდი სიმღერას, მაგრამ ღამე სიმღერა იყო. 1 კილომეტრი დედოფლის სახლის შორის ყოფილიყო უნდა. და ჩეკლებით. ჩეკლეიცი რას ქვია? იმა დაასხემდი ნავთ, ასტამი ქვია იმაზე. დაასხემდი ნავთ და წეიღებდნენ ორი კაცი ამას. განათება გულათებდი. ლამპოჩკები ხო არ იყო? არ იყო მაშინ განათება. ლამპოჩკები არ იყო. მაშინ ლამბა იყო განათლება. ძალიან კაიყო რომ აინტერესებდნენ რომ როგორი შუშე წამოწმული და დოდობალე როგორია ჩათხე ჩამოჯა ოჯახში დავდგმიდით პეტელას მე ისე ვიყავით მათი გზენათებოდა ჩათხე სეკვებზიანია მადო დოდოფას უჩანს ფეხები სტუმარი მოვდა და ლამბუჩკი მოგავანათ როგორი ქალია შენ თვითონ სიძემაც არ იცის ხანდახან ამანონ ქალი მეიყვანა არ იცოდა რომ ვირი იყო რა იყო რაფერი გოგო იყო შავი იყო თეთრი იყო კოჭლი იყო არ იცოდა ამან მეორე დოცხომ დეინახა. მემრა დეინახა. ახლა მეორე დღესო გაწენდა. ქალვეთ ყო მასე შავი ხა დემენახა ამოგიყვან დემეთქი და ბროწო. გასკდებოდა სიმღერა მაგარი. ახლა მასე იცინი. და იმის შემდეგ მაყრული შეექვა ამას ძველიდან ძველი. გაყინული იყო, მაგრამ ჩვენ მაგი გავაცოცხლეთ. ჩვენ რაცა სიმღერა ვიცოდით, რაცა ენაზე მოვდო და ვიმღერებდი. ვინმე დაგვალებდა აბა ეს სიმღერა, აბა ეს არა, ასე იმღერა, ისე იმღერა. შეიძლება გამონი თუ იყო კოწილზე. გამონი თუ იყო, გამონს თუ უკლებდნენ ვიცეკვებდით. ლეკური, შალახო, აფხაზური, ავიცი, ამფერები. განდაგანაი არ იყო მასე. მაშინ ათ იყო, ფათიკო იყო. ფათიკო. წელ გააკანებ, წელ. სიმღერა დაკრაი. შენ იცი ვაკეთებ, ეს აკანებს წელ. ასე ვისამედით. აბა ისამეგედი, ბოი ბაღანა ვიყავდა, ხოწზე გამაგდებდნენ ვისამე. ვისამე ბიჭო. ის გამოგვადგა ახლა. ახალგაზრდა ვინ მიასწავლა. კინო არის, ჩემ იმასი და უყურებენ ახალგაზრდები მაგ კინოს. ვეუბნები რომ ჩემი სიმღერა ბოლომდე არ ვიქნები მე. 91 წლის კაცი ვარ. ეს კინო უყურს მოგცემს. მე გადაბრუნდებოდა კინოს უყურებს მაინც. ჩემ სიმღერას არ იჭერს. შეინარჩუნოს უნდა ამ სოფელმა, ამ იმან რაიონმა. რაში აგია ეს სიმღერა კაცი? ამეში აგია, აფერში არა, სიმღერა არის კაცო, ამეში გვაგია თუ. ამომავლობაზე და იყოს. ფული ხომ შემოგვიდა? სიმღერა რა თქმა უნდა, საგებელი ხომ არა ეს. მოგვინდა ვიმღერა, არ გვინდა არ ვიმღერებ და აფერი. ეს სიმღერები ჩვენ ბავშვობიდან ვიცოდით და მე მაგალითად კიდევ ნაკლებად აგე ხუსენ ქობულაძემ ეს სიმღერა შეინარჩუნა. იმიტომ 50 წლის განმავლობაში კომუნისტების დროს ამ სიმღერებს ვიმეყურადღებას არ აქცევდა. ეს სრულიად მივიწყებულიყო, მაგრამ აგე ხუსენ ქობულაძეს საკროს აღოსნობით ეს სიმღერები აღვადგინეთ 1969 წლიდან ღერობდით, მაგრამ როგორც ასეთი ჩვენ ამას ვინმე არ აფასებდა და ვინმე რამე ათლიდა.
ისე ბედის ანაბრად ვღეროდით ხო და ამ ხალხმა ეს სიმღერები ჩამოაყალიბეთ, მაყრული, ყანის სიმღერები, ნაინაირი. ეს ღერით და აი ასამბლი შევქენით 1969 წლიდან მოდის და ახლა 2002 წლიდან 4 წლიდან უფრო მეტი ყურადღება მიექცია. ეხლა ამ სიმღერების იდეაზე ჩვენ სპეციალური დირიჟორი არ ყოლია, ცეკვის მასწავლებელი არ ყოლია, ახლა ჩვენ ცეკვობდით სხვადასხვა. უკვე ჩვენი ასაკი თავდება, მე მტკივა ფეხები ვერ ცეკვობ, ვალიკოიც თავრუეს ხმის, საკრო ასე და რა ვიცი, ამდენს გვინდა, მაგრამ გულით გვინდა. სამასენატომ ტესტირებაზე ვიყავით ახლა შემოწმებაზე მე თვითონ უკმაყოფილი ვიყავ ვერ შევასრულეთ ის იმ დონეზე რა დონეც გვინდა მაგრამ იმას ქვია შეითვალა მილეთ ხორომი შეგვასრულებიეს მილეთ ხორომია თან ცეკვო თან სიმღერა შაირები მიდის შუაში ახლანდელი ქორწილები და გინდა შევასრულებთ ახლა ერთნაირი არ იყო ახლა ჩვენ ცეკვაც ეს სიტყვა თანამედროვე სიტყვა ჩვენ კუთხური სიტყვა იყო სამა გადი ბიჭო ისეკვე ისამე ასე იყოდნენ ვინმე ცეკვა არ იყო ეს სიტყვა ვაჩუთა ახლა გადაისკნეს გადაათეს ყველაფერი ესე ხალხი განდაგანე ასე არ იყო თავიდან და ხალხის მიერ გადმოცემული ჩვენ ესე იგი ასე ევითვისეთ და ასე ახლა განაისკნეს მუშაობა სიმღერითაც უკვე განდაგანაი დაისკნეს განდაგანაი იყო მარტო ერთისო ისე ელეთები გადიოდა და ან ორი იყო ახლა ერთი ნახვა საათიანი განდაგანაია არ იყო ახლა ნაირ ცეკვებენ გინდა ხომი ერთ საათულიანი ხომი იყო ახლა აი სამ საათულიანი ხომი მაგრამ ეს პარდამ მეხურება იმ მომენტში ხდება ეს შენი ამხანაგები ვინ არიანო ვინსთან გძნობ კარგად თავს აგე ზიხავ და აგე ზიან და სხვა ვინმე აი ჩემი ხმა ერთი გვაქვს და რაცხას ვეთქვი და ნეები და ვთქვათ ვიცით წინასწარ სიამოვნებს რა ხმაზე და ვთქვათ ემერი ბადელა მიტყვი ბანინდა იცოდო რა ხმაზე უთხრა იმან ბასით დაიცოდეს პირველი მეორე მესამე უნდა იცოდეს აბა რაზე მახლავს ჩვენ ახლა მოგვაკლე აი კიდევ კაიო ამანე ეს ახალია ხმა აქ და მივღეთ და ერთად ვერო სიმღერასაც მისი ხმა აქვს და მე მიდი და უიგე არაწევდა აი არის ამის ბიძაი მამისი სიმღერები იმასთან ვეროგი მამა ჩემი იქნებოდა დიდი ბასი კონდა დიდვანი ხალხი დაждდებოდნენ იმ ღერებზე გეგმა რა გაქვს ახლა მომავალიო გეგმა ახლა მე იმაში წეველი იმ ფეი ძალა მომივდე იმ ფეი აცხა მომივდო იქ და ჩამაძრუმლო მეტი აი იმ ლუებზი ის გაშრობა გევია და ვიქცევი 64-ში მიდის თავბუს მამა თავი ამა ტვინიკ ხეიანი აფენა ასაგების სასაკეთებს რომ ასე აუდგებია აცეიქცი ახლა იქცე თავბუს მამა ველი არ გაზდობა მე თავს საქმე ბადიშები არა ინტერესი ახლა რომ ცეკვობენ კომპიუტერი და ტელევიზორი რომ გამოვდა შენი ვოჰოინანა ვიმეს აღარ უნდა 6-7 შვილის პატრონია უჩევს ბიჭებს ახლა შვილი ყავს მაგრამ უჩევს რომ ჩემი გააგზელო მაგიერობა გააგზელო არ უნდა ახლა ძალით ამის შვილებს ხმა აქვან ერთი არის გონიოში ეს ერთი არის ქალაქში ახლა წესულიანაც ხან გემებზე იმაზე მუშაობენ აქედან ახლა ერთი ბიჭი კიდევ ჩემი ბადიში კიდევ წევდა ერთი წევდა დავჩით დედები ეს 4 დავჩით სახში ერთი შვილი და ძალი და მე ქალი ჩემი ხალხა შეეხმეწოგიდო ახალგაზრდა წევდნენ მათ სამუშაოებზე შენი სიმღერა ფეხებზე აკიდია ათუნები ფარასდოს მე თუ თავისუფლება რას ნიშნავს რა თქმა არის შენ აფეხებზნობა თავისუფლება მე ახლა ჩემი თავისუფლება ესა თავბუმეს ხმის დავბედი ახლა დღეხვალ სიკნილველი სხვა რამეს არა შვიდობა აგინდა შვიდობა შვიდობა აბა ამინდა ამა მე თუ მოვკვდი შვიდობა იყოს კაცო მაგით ამე იქნება თუ ახლა 90 წელსა გავხდი იმას ველი სხვა რამეს არა ახალი გავხდი მეთქი აველი ჩავწეროთ იქნება დიელო ყანის სიმღერა დიელო
ביצ'ה בוגת כעודה בוגת כעודה כתבת ביצ'ה בוגת כעודה בוגת כעודה כתבת קלי תוכנה tam tavda.